ამევით ქრისტეს მიერი სიყვარულით მეგობრებო, მოყვასო, ნათესავებო, საზეპურო ერის შვილებო, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, ყველაფერი იქნება კარგად, ოღონდ ჩვენი ერი გამრავლდეს, ოღონდ გაბევრდეს, ოღონდ განათლდეს, ოღონდ გამდიდრდეს, არაფერია დაკარგული, ოღონდ იქნას ჩვენი ერთიანობა და ჩვენი შვილების გამრავლება და დაოჯახებანი და ამაში ყველამ უნდა მივიღოთ წვლილი, ყველამ უნდა მივიწყოთ დაწყებული შეძახილიდან გაგრძელებული ლოცვით და გაგრძელებული მატერიალური საშუალებებით. ყველამ უნდა მივიღოთ. ძლიერმა ამა ქვეყნისამ და სუსტმა ამა ქვეყნისამ, მდიდარმა, საშუალომ და ღარიბმაც, აუცილებლად ღარიბმაც, ყველამ უნდა რაღაცა წვლილი შევიტანოთ. ხშირ შემთხვევაში დიდი შანსია, რომ აი ის როგორც არის ქვრივის ორი ლეპტა, რომელმაც გაცილებით უფრო კარგად და მძლეთ ააშენა ტაძარი, უეჭველი. შესაბამისად დიდი შანსია, რომ ღარიბთა და საშუალო ფენის ოჯახის შემოწირულობანი, გმირობანი, თავდადებანი უფრო მნიშვნელოვანი იყოს და ასეც არის და ასეც იქნება. ღმერთმა დალოცოს საქართველოს, საოცარი ერი, საოცარი ქვეყანა, საოცარი სამშობლო. მე თქვენთან მოვედი დღეს შემდეგი სიტყვით, შემდეგი წინადადებით, შემდეგი საუბრით და ამ საუბარს ესე დავარქვათ, ედემის ბაღიდან არიან ქართლამდე. ჩვენ გვაქვს ორი ძალიან დიდი წიგნი. ერთი მთელკაცობრიობას აქვს, შეიძლება ითქვას, ბიბლიის სახით და სხვა ისტორია არც არსებობს, ხო? სხვა ყველაფერი არის ჰიპოთეზა, წარმოდგენა, იდეა, წინადადება და ასე შემდეგ. თუ როგორ შეიქმნა სამყარო, როგორ შეიქმნა ადამიანი, როგორ გავრცელდა ადამიანი, როგორ განსახლდა ადამიანი და ასე შემდეგ და ვისაც მისი არჯერა ძალიან ვთხოვთ, რომ რაღაც დონეზე თავი დაგვანებოს, ცოტა ხანი მაინც დაგვანებოს თავი, რომ შესაბამისად ჩვენ აქედან გვინდა, რომ ორიენტირები ვეძებოთ და მეორე არის ქართლის ცხოვრება, უძველესი, უდიდესი, უმდიდრესი ქართული წყარო, აი მოქცევა აი ქართლისაი და ქართლის ცხოვრება, რომელიც ასევე განზია და ჩვენ ვიცით პირველ რიგში ვინ დაუწყო მას მტრობა, საიდან დაუწყო მას მტრობა, ამაზე ბევრი გვაქვს ნასაუბრები და მათაც მეტნაკლებად თავი დაგვანებონ თუ შესაბამისად არ არიან ამ წიგნის პატივისცემელი, გინდა ერთის, გინდა მეორის, ტოლერანტები მაინც იყვნენ. ძალიან დიდი თხოვნა მექნება. შესაბამისად აი გამომდინარე აქედან მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვიწყებთ ეხლა საუბარს ედემის ბაღიდან, იქ მცხოვრები ადამიანებიდან, რომელიც აღწერილია ბიბლიაში, დაბადებაში, მეორე თავში, მერვე, მეცხრე, მეათე, მე-11, მე-12, მე-13, მე-14 მუხლებში და ეს ამბავი მოხდა 7629 წლის წინ ქართული ქრონიკონით. ბერძნული ბიბლიით, მასორეტული ბიბლიით, ლათინური ბიბლიით, რუსულენოვანი ბიბლიით, ეთიოპიური ბიბლიით პლუს მინუს 100, პლუს მინუს 200 წელია აი ამ თარიღთან და შესაბამისად არც ერთი არ ცდება მაგალითად 80 საუკუნეს უკან და არც ერთი არ ჩამოდის 13-74 საუკუნეზე დავლა. ხვდებით ხო რის თქმა მინდა, ანუ ბიბლია, სხვადასხვა ენაზე თარგმნილი ბიბლია, მოსეს ხუთწიგნეული ამბობს, რომ კაცთა, ადამიანთა, ღმერთის ხატად შექმნილი კაცის ისტორია იწყება, ანუ დასაბამი იწყება 76029 წლის წინ. როცა ადამიანი შექმნა ღმერთმა იმ დღიდან გასულია დღემდე ესეთი ზუსტი თარიღი. მე შემდეგ გადაცემაში ვისაუბროთ უკვე ქრონიკონზე. მე წამოგიღეთ თქვენ შემდეგი რუკა, რომელსაც ეხლა განახებთ, მე რამდენჯერმე შეგიძლიათ გადაახვიოთ და თავიდან ნახოთ ეს რუკა და აიტვირთება იგი შესაბამისად სხვადასხვა რესურსებში და თქვენ ამას იხილავთ და ყველა ვარიანტში ვიღაცა შემომეხიდება აუცილებლად, ვინც კომპეტენტურია, რომ ელექტრონულად გადააქციოს, ელექტრონულ რუკად გადააქციოს და უფრო წარმოჩენილი იქნას ეს რუკა. აი ამ რუკას აი აქ დავაწერე კიდევაც, მოგეხსენებათ, ხედავთ
ედემის ბაღიდან არიან ქართლამდე. როგორც უკვე ვახსენე, ძვირფასო მეგობრებო, ედემის ბაღი არსებობდა ამ ქვეყნიური სამოთხე, სადაც ცხოვრობდა ორი ადამიანი, მოგეხსენებათ, შესაბამისად არსებობდა 76 საუკუნის წინ და რა თქმა უნდა აპოკრიფულ წიგნებში სხვადასხვა წლები წერია, სხვადასხვა რიცხვები წერია, რამდენი ხანი ცხოვრობდნენ, რამდენი ხანი მერე იქნენ, მაგალითად აი გამოდევნაზე რა პერიოდი წავიდა მერე შესაბამისად, ესე დეტალებია, მაგრამ ჩვენ ამომავალი ვიყვეთ ახლა შესაბამისად მხოლოდ წმინდა წერილიდან, კანონიკური წიგნიდან და არ გადავუხვიოთ, გამიგეთ? აი არც ერთხელ არ გადავუხვიოთ, მითი ვიხემძღვანელოთ. წმინდა წერილიდან და წმინდა წერილის კანონიკური თარგმნიდან. ეხლა მაგალითადvis თუ სიტყვაზე აი წარმოდგენა რო შეგექმნათ, ახლა თარგმანი რო ვახსენე რა, ხო არსებობს მაგალითადvis წმინდა წერილი, ბიბლია რა. შესაბამისად ჩვენ თუ დავჭირდება მისი სიტყვაზე ინგლისური ვერსია, მაგალითად ჩვენ უნდა წავიკითხოთ აი ჯეიმს კენგის ვერსია. ამას ხმარობს დედა ეკლესიის სასულიერო პირი, თეოლოგი, მართლმადიდებელი ადამიანი, რომ ინგლისურად შესაბამისად წაიკითხოს და იხემძღვანელოს. თუ ბერძნული ჭირდება, სეპტუაგინტას ხმარობს, ხო მეთანხმებით. თუ ლათინური ჭირდება, ვულგატას ხმარობს. თუ რუსული ჭირდება, კირილესა და მეთოდეს მიერ თარგმნილს ხმარობს და ამავდროულად არსებობს ანუ კანონიკური ვერსიები შესაბამისად ამ წიგნისა და აქედან ვიხემძღვანელოთ. შესაბამისად არიან ქართლი კი არსებობდა უკვე ყველამ ვიცით, იგი მასზე არიან ქართლზე არის საუბარი, თქვენ ხართ ჩემი ბატონი ქართლის ცხოვრებაში და მოქცევა იქ ქართლის აიში არსებობდა 23 საუკუნის წინ, საიდანაც ჩვენ ქვეყანას აქაურ ქართლს, არსებულ ქართლს, აქ მცხოვრებ ქართველებს, აქ მცხოვრებ ეგრისელებს, აქ მცხოვრებ ქართლელებს შემოგვიერთდა ძალიან დიდი ტალღა ასევე ქართველთა. სრულყოფილი ქართველთა, ქართულ ენაზე მოუბართა. აქაც იყო ქართლი, მე წინა გადაცემებში ვისაუბრე, რომ სინონიმი მგონია ქარ და გრ და კოლ, ასე ანუ ეგრისიც იყო, ქართლიც იყო აქა და შემოგვიერთდა ასევე ქართლი. შესაბამისად, ისინი განსახლდნენ არა მარტო მცხეთაში, არამედ მთელ საქართველოში და არსენ ბერი ამბობს, რომ ისინი ჩვენ იმათ ენაზე ვსაუბრობთ, ისინი ჩვენ ენაზე საუბრობდნენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არ იყოს სხვა ხალხი, რაღაც დონეზე რო არსებობს ესეთი ფორმულა, რო არსებობს ენა, არსებობს ერი, აი ეს ტოლფასობაზე მეტყველებს და ტოლსწორობაზე მეტყველებს და ხაზგასმულია და ხაზგასასმელია. შესაბამისად, უმნიშვნელოვანესი სიტყვა ისტორიაში. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მე ესე ვიტყოდი, რომელიც სამწუხაროდ დღეს არის უგულებელყოფილი. რაღაც დონეზე ამოღებული ისტორიის წიგნიდან ამას ამბობს ისტორიის მამა, მეორე ილია ჭავჭავაძე, ჩვენი ერის ერთ-ერთი გადამრჩენი, დიდი ივანე ჯავახიშვილი, სულმნათი, რომ აი 1908 წლის და 1913 წლის ქართველი ერის ისტორია იხილეთ. აი ეს 70-იანი, 80-იანი გვერდებია რა, აი მაგალითად 79 და 89 სიტყვაზე რა, აი მგონი თუ არ მეშლება პლუს მინუს 1-2 გვერდი, არსებობს ელექტრონული ვერსიები და ინტერნეტ რესურსები როგორ მოძებნოთ და იქ წერია, რომ ყველა ქართველი ერის სამშობლო, ყველა ქართველი ტომის სამშობლო და მოგეხსენებათ ახლა ქართველი ტომი და ქართულ ენაზე მოსაუბრე და ქართული სამყაროს შვილები ბევრნი არიან და ბევრგან ცხოვრობდნენ და ამაზე აი ამ რუკაზე მაგ დატანილი ამაზე ვისაუბრებთ. ივანე ჯავახიშვილი ამბობს, რომ ყველა ქართული ტომის სამშობლო არის ქალდეა. აი ამ წიგნში. მანამდე რომ ახლა ამას ილია ჭავჭავაძეც ამბობს, უკვე ვისაუბრეთ ჩვენ, მაგრამ ესეთი დიდი ადამიანი და ესეთი დიდი მეცნიერი რო ამბობს, ეს ხელჩასაჭიდია. სამწუხაროდ ეს არის მივიწყებული რა. შესაბამისად, აი გადაშალეთ, აუცილებლად იხილეთ ეს მომენტი და შესაბამისად, მე მინდა ახლა განახოთ პირველ რიგში განახოთ ის ადგილები, რომელიც შესაბამისად იწოდებოდა და
ხშირ შემთხვევაში ისევ იწოდება ქალდეად. ხვდებით ხო რის თქმა მინდა, რომ აი დაერქვა ამ ადგილს და ეს არ არის შესაბამისად შემთხვევითი რამე. ეს არის ის, რომ აი მაგალითისათვის ნებისმიერი ჩვენთაგანი რომ გადასახლდეს სიტყვაზე, აი მაგალითისათვის გადასახლდა თბილისელი კაცი, ქუთაისელი კაცი უცხო მიწაზე. როგორც ხდებოდა ეს სიტყვაზე 200 წლის წინ ამერიკაში, ხო? გადასახლდა. ხო, წაიღებს თავის ტოპონიმს, თავისი სოფლის, თავისი ქალაქი და არქმევს ახალი თბილისი. ჩვეულებრივი რამე ახალი ქუთაისი და ასეც არის შექმნილი, იცით რამდენი პეტერბურგია და იცით რამდენი ამსტერდამია და იცით რამდენი ოდესაა და ასე შემდეგ უკრაინა იმ ამერიკაში გაოცდებით. თქვენ თვითონ მოძებნეთ, რამდენი ნაზარეთია, რამდენი ასე შემდეგ. შესაბამისად, აი ეს არის პირველი ქალდეა. მე წეღანაც აგიხსენით, ეს არის არარატის, იგივე კარდუს, იგივე ქართლის, იგივე კუჰნოს, ანუ ნოეს მთაქვია ესე სპარსულად, იწოდება ესე კუჰნო, იგივე ურარტუს მთის გარშემო შედგა პირველი ქალდეა. პირველი კარდუ. ეს არის ის ქალდეა, რომელიც ფუძერის საცხოვრისია. შესაბამისად, რომ გადმოვიდა ნოე კიდობნიდან, ამ ქვეყანას ერქვა გორდი, კარდუ, გორდიენი, ქალდეა. ეს ბევრგან არის მოხსენიებული, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ უკვე. ეს არის პირველი ქალდეა. და პირველი ერი, რომელიც იქმნება 5 თაობის განმავლობაში. შესაბამისად, მას უპრობლემოდ შეგვიძლია ვუწოდოთ ფუძეერი, დაუშლელიერი, ერთ ენაზე მეტყველიერი, ერთ ადგილზე მცხოვრებიერი, შესაბამისად ცხოვრობს აუცილებლად აქ პირველ ქალდეაში. შემდეგ გადაცემაში მე და ჩემი მეგობარი, თანამებრძოლი და ნათესავი ახლობელი გმირი ქართველი კაცი გიორგი გეგახვედელიძე, აი ამ თემაზე ვისაუბრებთ. ფუძეერზე, მის გამწობაზე, მის მახასიათებლებზე, მის მიმართულებებზე, რამდენ ტომად დაიშალა და ამ შემდეგ აი მოემზადეთ ამისთვის. შესაბამისად, აქ იყო, აი სადაც წარმოიდგინეთ ახლა ადგილები, მაგალითისათვის მის აღმოსავლეთით არის მიდეა, მის აღმოსავლეთით არის ნახიჭევანი, ერევანია ცოტა ჩრდილო დასავლეთით, მის ჩრდილოეთით არის კარი, ქართული კარი და ქართული ანისი, სადაც გინდა იქ ვიდაოთ ამ თემაზე, რომელ ერს ქონდა, რომელ სამყაროს ქონდა ყველაზე დიდი ხანი ანისის გასაღები, ამაზე ვიდაოთ და აქედან გამოვიდეთ ვისია და რა იყო შესაბამისად ბაგრატიდებამდე. მის დასავლეთით არის მაგალითისათვის ასევე კარნუ, ერზრუმი რო ქვია დღეს, ხან თეოდოსიოპოლისი ერქვა, მაგრამ ეს არის კარნუ ქალაქი, ესეც ერთ-ერთი კარი არის. ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს ნასაუბრები რა არის კოლ და ასე შემდეგ. აქ არის ვალაშკერტი, სადაც მე-17 საუკუნემდე იჯდა ქართველი ეპისკოპოსი, აქ არის ჩანგლის ეკლესია, ასე შემდეგ ქართული ეკლესია, ანუ აი ამ მთის დასავლეთით. მის სამხრეთით უკვე არის ჩემი კვლევებით აბაშეთი, რომელიც მოხსენიებულია ჯუანშერთან. შესაბამისად, მის სამხრეთით არის ვანის ტბა, ვანი, მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე ამბობს, რომ აი სადაც შეხვდებით ვანს, ჩვენ უკვე ვახსენეთ ერევანი, ნახიჭევანი, თვითონ ეს ვანი და ასე შემდეგ. ეს არისო სომხურ ისტორიაში, სომხურ ტოპონიმებში დალექილი ქართული სახელი. მოგეხსენებათ ვანი ალბათ 50 საუკუნის სიტყვაა და ნიშნავს კერას, ფუძეს, სახლს და ასე შემდეგ და დღევანდელ საქართველოში ძალიან ბევრმა რომ ერთი ვანი იცის, ქალაქი ვანი, სახელოვანი, იმერეთის ვანი, სამტრედიასთან და ბაღდადთან არსებული და ლანჩხუთის გზაზე არსებული. ამის გარდა არის საქართველოში 80 ვანი. წარმოგიდგენიათ სოფელი, დაბა, მთა ასე შემდეგ, სად აღარ არის ვანი და სიტყვა ვანიდან ნაწარმოების სიტყვა დღევანდელ საქართველოში 120 დავითვალეთ. არჯევანი, ფარავანი და ასე შემდეგ და მთელ ძველ საქართველოში დაახლოებით 250 დავითვალეთ უკვე
და რამდენი იქნება წარმომიდგენია. ხვდებით ხო რომელი ადგილი? ეს არის პირველი ქალდეა და ეს არის ის ერი, ის ქვეყანა, რომელიც წარღუნიდან 5 საუკუნის განმავლობაში არსებობს, თანაცხოვრობს და შესაბამისად არის ფუძე ენაზე მეტყველი. და ჩვენ მათი შთამომავლები ვართ, ერთადერთი, გადარჩენილი, არსაწასული. ამ თემაზე მე კიდევ ვისაუბროთ. შესაბამისად არსებობს აუცილებლად არსებობს და თქვენ ეს ყველა უნდა ნახოთ, მე გეპატიჟებით თითოეულ თქვენთაგანს, ტრაპიზონის სამხრეთით არსებობს ქვეყანა ქალდეა და უამრავი ადამიანი ამბობს დღესაც კი, რომ შეეკითხებით რა ეროვნება ხარ, გეუბნება ქალთ და დაუკვირდები გეუბნება რომ თითქოს ქართველი ვარო. ხვდებით ხო, რომ ქალდეველია ადამიანი, საკუთარი დიალექტით, საკუთარი ენით, საკუთარი წარსულით, საოცარი ადამიანები. ეს არის ქალდეა, სადაც ჭანისა არის. შესაბამისად ეს არის, მოდით ეს ნუმერაციას ნუ მიაქცევთ ყურადღებას, მე უბრალოდ ვიტყვი, რომ ამ შემთხვევაში ესე დავნომროთ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჯერ ეს წარმოიშვა, მერე ის წარმოიშვა და ასე შემდეგ. ანუ პირველი ქალდეა, წყალი არ გაუვა, კარდუ ქალდეა, რომელიც არის კარდუს მთის გარშემო. მეორე ქალდეა ტრაპიზონის სამხრეთით. დღესაც არის რუკებზე და აი 150 წლის წინ იყო ეპარქია, ეგრეთ წოდებული ქალდეას ეპარქია და 15-20 საუკუნის წინ ქალდეა უამრავგან დაინახსენები. შესაბამისად არსებობს საოცარი ქალდეა, აუცილებლად უდიდესი ქალდეა, სახელოვანი ქალდეა, ეს არის სადაც არის სამხრეთ მესოპოტამია, სამხრეთ შუამდინარეთი, სადაც არის ქალაქი ბაღდადი, ნასირია, ბასრა და ასე შემდეგ, ისიც ქალდეაა. ვთქვათ, მოდი დავარქვათ, მესამე ქალდეა, ხო? მესამე ქალდეა. გამოუგნებელ რაღაცას ნახავთ, თუ თქვენ გაემგზავრებით თურქეთის უკიდურეს სამხრეთ აღმოსავლეთში. იქ არის ესეთი აი ტურაბდინი, მაგალითად ჩაწერეთ და გაოგნდებით. იქ არის 150 მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც იურიდიულად ეკუთვნის ასურეთის, ანუ ანტიოქიის ეკლესიას და საოცრებებს ნახავთ, აი გამოუგნებელი ტაძრებია, უძველესი ტაძრებია, ადრეშუა საუკუნეების ტაძრებია, მომხიბლელი, გამოუგნებელი და იქ არის ესეთი საოცარი ეკლესია, რომელიც არის წარმოიდგინეთ ზედ სირიის, ერაყის და თურქეთის საზღვარი სადაც არის სამკუთხედი, წარმოიდგინეთ ეს მოდით ასე ვთქვათ, აი სამქიმიანი საზღვარი, იქ არის აი ესეთი სახელწოდების ეკლესია. წმინდა ღვთისმშობლის მფარველობის მოსავლის ჭირნახულის ქალდეის ეკლესია და საოცარი მრევლი, საოცრად ლამაზი ადამიანები. ჩვენ ახლა კარგად გამიგეთ, ზოგი ამას ამპარტავნობას ეძახის და ზოგი ამას რას ეძახის, მაგრამ ჩვენ ხო ძალიან მარტივად ხვდებით ადამიანს, რომ შევხედავთ, რომ სახეზე ქართველია. თვალზე, თვალის ჭრილზე, ღიმილზე ხო ხვდებით და იხილეთ ფოტოები, აი მე გაგიზიარებთ ამას და იხილეთ როგორი საზოგადოებაა და ისინი ამბობენ რომ ქალდეველები არიან დღეს. აი ხო აგიხსენით. აი ესეთი აი აქ არის ურმიის ტბის დასავლეთი არის და დღევანდელი აი ჰაკარი არის ქალაქი, ну ტურაბდინი ჩაწერეთ, თურაბდინი, აი თურ ეს აქაც ური ფიგურირებს. ესე ვთქვათ, ეს არის მეოთხე ქალდეა. შესაბამისად აი უმცირესი ახლა ჩვენ ქვეყანაზე ვთქვათ რა, ამას მე არ ვამბობ რომ ქალდეა ქართლია. მე ვიმეორებ კიდე ერთხელ გეუბნებით ისეთი დიდი ადამიანებისაგან, როგორიც არის მაინც უნდა ჩამოვთვალო ილია ჭავჭავაძე, ალექსანდრე ხახანაშვილი, დიმიტრი ბაქრაძე, გრიგოლ რობაქიძე, კირიონ მეორე საძაგლიშვილი უდიდესი გონება, ამბროსი ხელაიას ერთ-ერთ ცნობასაც მოგაწვდით ახლა. პატრიარქი ილია მეორე ამბობს ამას თავის ეპისტოლეში, მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე წერს თავის წიგნში არიან ქართლი და ასე შემდეგ.
ასე რომ აი ჩვენ ქვეყანაში მე ჩვენ ქვეყანას ხო უამრავი სახელი ქვია და ერთ-ერთი აი ნახეთ რა ხდება მონღოლებს უთხრეს მონღოლებს რა რომ აქამდე რატო ვერ ამოუწყვიტე ესერიო კითხვა დასვა ძაღლთა პირმა თემურლენგმა და ეს ეუთხრეს რომ ეს არისო 100,000 სოფლის ქვეყანაო ხო გამიგეთ და აი 100,000 სოფელი და მთებში გვაქვს ესეთი სოფლებიო და იქიდან არისო ამათი შევსება და ამათი სისხლი და ღვიძლიო და ამათი ძალაო და პურიო და წავიდა და მთები გადაგვიწვა გნებავთ დიდი კავკასიონი და გნებავთ პატარა კავკასიონი ამაზე ჩვენ ბევრი გვაქვს ნასაუბრები და მე ესეთი რაღაცა დავარქვი ახლა ამ ქვეყანას 10,000 კარდუს ქვეყანა და 1000 ურის ქვეყანა ნახეთ აი სიტყვა კარდუდან ქარ გორ ყოლ აი ამ ფუძიდან რამდენი ტოპონიმი გვაქვს ჩვენს ქვეყანაში აქედან შექმნილი ეხლა ის რომ გორდი არსებობს და ხალდი არსებობს და უამრავი ესეთი სოფელი და ქართლი არსებობს და ასე შემდეგ ხო ამას წყალი არ გაუვა ზუსტად იგივე სიტყვა რომ მეორდება და აი მაგალითად სიტყვაზე გთხოვთ დაიწყეთ ძებნა მოძებნეთ ესეთი ტოპონიმები, სოფლის სახელები, ქალაქის სახელები, რაიონის სახელები თქვენს გარშემო, აი რომ დაგეხმაროთ, აი ქორდი არის სოფელი გორში, კარალეთი, კორბოული, ქარელი, გორი, კარბი და აი ხო ხდებით რის თქმა მინდა, აი კარ, გორ, ქორ გოლ აი ყველა აბსოლუტურად არის კარდუდან ნახე და იქიდან წამოსული სიტყვაა და ძალიან ბევრი არის 40 საუკუნის. აი ზოგი ფიქრობს ეტიმოლოგიას ეძებს და რაღაც გვინდა ეტიმოლოგიაზე გრს სადაც ნახავთ, ქრს სადაც ნახავთ, ქარს, გორს სადაც ნახავთ ჯერ დასვით კითხვა აი ამას ხო არ ნიშნავს რა და მთელი მსოფლიო ჩვენ გვეძახის ჩვენ მთელ ქვეყანას აი ქართველ ერს ყველა გვეძახის პირდაპირ ვთქვათ მეგრელს ხო ეგრისელს ხო გრს რო გვეძახის აი გურზანს გურჯი გრუზინი ჯეორჯია გიორგია ეხლა მე იქ ხეორხიას რო გვეძახის ისიც გ-დან არის გადაკეთებული და ჟეორჟიენ რო გვეძახიან იქაც გ-რა და შემდეგ ყველა აბსოლუტურად და ჩვენ საკუთარ თავს იგივეს გამოუგნებელია რომ ამდენს ფიქრობენ საიდან მოდის რა ეტიმოლოგია აქვს რა ეტიმოლოგია კარდუს ეტიმოლოგია და გორდის ეტიმოლოგია კარგად გამიგეთ რა აი მთელი მეგრელს რო ქვია მეგრელი და მათ ქვეყანას რო ქვია ეგრისი ამას გვეძახის მთელი კაცობრიობა ერთადერთი ქვეყანა და ერთადერთი ერი არის არმენიერი რომელიც სხვა რამეს გვეძახის და ესეც ძალიან საგულისხმოა რა ისინი გვეძახიან ურარტს აი რო შეგხვდებიან გეუბნებიან რომ მე ეს გადაკეთდა და ვრაც გეუბნებიან დღეს ვრაც და ხალხი ფიქრობს რა არის ზოგმა თქვა რომ აი მაღლა მცხოვრებს ნიშნავს და ურარტს გეკითხებიან ურარტუელი ხარ ურარტს აი იცით რას ნიშნავს რომ აი ნახეთ თვითონ მომიტევეთ გადავუხვიე მაგრამ ეხლა რო რა ვთქვა არ შეიძლება რა რო წაიკითხავთ თქვენ და აუცილებლად წაიკითხეთ რა ძალიან საინტერესო წიგნია მოვსეს ხორენაცის სომხეთის ისტორია რა ჯერ მარტო უამრავი წყაროა იქა რა ზოგი მართალი ზოგი ტყუილი მე არ ვაფასებ იქ რო ტყუილებია მე გეტყვით ვინც აფასებს რო იქ ტყუილებია და ცალკე ესა და ცალკე გამოჩნდება როგორ უყვარს ამ ადამიანს თავისი ერი აი გამაოგნებელია როგორ უყვარს როგორ ყველაფერს განადიდებს სომხურს მოვსეს ხორენაცი და როგორ აკნინებს სხვა ყველა სამყაროს ეს მე ამისკენ არ მოგიწოდებთ არავის არც ერთ ისტორიკოს არ მოუწოდებ მეტადრე საკუთარ თავს მაგრამ როგორ იქცევა ეს ადამიანი მე ახლა რასაც სიყვარული ქვია მე ქმედებაზე კი არ საუბრობ მაგრამ როგორც სიყვარული უნდა ყველა მაიღოს მაგალითი როგორ უყვარს მოვსეს ხორენაცის თავისი ერი თავისი ქვეყანა ამაზეც ვისაუბროთ მოვსეს ხორენაძე და აი ამ რეგიონს რო შევეხებით ისე ვახსენოთ ეს ადამიანი წერს რომ რო ჩამოვიდა 27 საუკუნის წინ აქ ჰაიკი შესაბამისად ჰაიკი ეს სხვა ჰაიკია ის ჰაოსი ახლა ოს არის დაბოლოება ბერძნული ქართლოს ეგროს მას სავარაუდოდ ერქვა ჰა ან ჰაე ან ჰა ან ჰე შესაბამისად აი მაგა ქართლოს ერქვა ქართლ ანუ კარდუელი რა ქართლუელ და ეგროს ერქვა ეგრ და ასე შემდეგ გრ ქარ ერქვათ აი ესეთი სახელები იყო და კავკასოს ერქვა კავკ
შესაბამისად რო ჩამოვიდაო ჰაიკიო აქაო ამ ტერიტორიაზეო აქო დახვდა ადგილობრივი მაცხოვრებელიო ანუ რო წამოვიდა არმენიერის წინაპარი ჩამოვიდა აქ დასუსტებული დაბეჭავებული ხალხი დახვდა განადგურებული დამარცხებული მოგეხსენებათ ურარტუც და ასურეთიც ჩვენ წელთაღრიცხვამდე 600-იან წლებში დაიმცრნენ, დასუსტდნენ ერთმანეთის ჭიდილში. წარმოგიდგენიათ, კიმერიელებს იხმარებდა ურარტუ, რომ მოსხები, ბიძაშვილები, მეგობრები, ახლობლები, ერთი სახის ადამიანები დაემარცხებინა, დაენგრიათ და ასე შემდეგ. და უეჭველი ნათესავები, უბრალოდ სხვა ენა ჰქონდათ მათ, გამიგეთ? მათაც რაღაც განსაკუთრებული ენა აქვთ. ჩვენი ენა რო არავის არ აგავს, ისე ურარტული ენაც რაღაც განსაკუთრებულია და რაღაც საერთოები არის, მაგალითად სიტყვა არწივი რა, ჩვენც აგვაქვს იმათანაც არის არწივი. და ბევრი სიტყვა რაღაცეები ურარტულში არსებობს. და ურარტუ რო დასუსტდა, დაეცა და გაქრა და ასე შემდეგ, მე აქამენიანებმა დაიპყრეს აქაურობა ყველაფერი და იმის მერე ამბობენ ყველაფერზე ამის სამხრეთით ქვემოთ აბსოლუტურად რომ ჩვენიაო დღესაც აქვს პრეტენზია მაგაზე ირანს წარმოიდგინეთ იმის და მიუხედავად რომ საუკუნეები გავიდა და აი შესაბამისად მაშინ წამოვიდა აქ ძალიან დიდი ტალღა და ჩამოვიდა აქ არმენი ერი დასახლდა აქ და რომ დასახლდნენ ადამიანებს ეკითხებოდნენ რომ ურარტუელი ხარო ხო გამიგეთ რის თქმა მინდა რომ და იქ იმის მერე წარმოედგინეთ ეხლა მერე შეიზღუდა ჩვენი ქვეყანა შესაბამისად ჩვენი ერი ამენაზე მოსაუბრე ერი ესეთი ერი ისეთი ერი შესაბამისად ურარტუში შესაბამისად ქართულენოვანი ადამიანები ცხოვრობდნენ და ურარტულ ენაზე ესე სულ იყო მაშინ ტომობათ გამიგეთ რომ ნუ იფიქრებთ რომ ერთ დიდ ტერიტორიაზე მარტო ერთი ენა იყო რა დღესაც არ არის ეგრე მოგეხსენებათ შესაბამისად შევთანხმდით ამაზე რა სახელები გვქვია და როგორ გვქვია. მოდით ახლა დავიწყოთ ისევ იმ თემას დაუბრუნდეთ, რასაც ქვია ედემის ბაღიდან არიან ქართლამდე. ამ თემაზეც ვისაუბრებთ მე და გეგა ორი გადაცემა იქნება რო გესტუმრებით და შემდეგ რამეს მოგახსენებთ რა. ჩვენ ახლა ყველა რამდენიმე ქალდეა ჩამოვთვალეთ წეღან და აი არიან ქართლისა და ქალდეას იდენტობაზე ვისაუბროთ დაახლოებით 10 წუთში წინდაწინვე გეტყვით რომ სადაც იყო ედესა აი ეს ქვეყანაც ქალდეა უეჭველი ქალდეა სადაც ღევანდელი შანლი ურფა სადაც ამიდა იყო და მანდვე იყო არიან ქართლი აი ამ რუკაზე თქვენ იხილავთ და დავიწყოთ ისევ შესაბამისად თავიდან, დასაბამიდან ადამისა და ევას საცხოვრისიდან. აქ არის ქალაქი სპერი, საიდანაც ბაგრატიონები არიან წარმოშობით, ეს არის მდინარე ჭოროხის ზედადინებაში, აუზში, ულამაზესი ქალაქი და მემგზავრეთ და გაჩვენებთ იქაურ ფასეულობებს, იქაურ სილამაზეს, პრაქტიკულად შეფენილია ლაზეთის მთების აღმოსავლეთ კალთაზე და ჩამოუდის ჭოროხი და მისგან შესაბამისად სამხრეთ აღმოსავლეთით არის კარნუ დღევანდელი ერზრუმი და აი მათ შორის დამაკავშირებელ გზაზე არის მესხეთის მთა, მესჩით დაგი და ფაშის მთა და აი ამ მთის ძირში არის ტაფობი და აქ იყო ამ ქვეყნიური 64 უეჭველი ვერავინ ვერ გადამარწმუნებს რამე თუ ჩვენ ზედმიწევნით მეცნიერულად მშვიდად ობიექტურად წავიკითხეთ დაბადების მეორე თავი მერვე მე-14 მუხლები საქმე რაში მდგომარეობს იცით ბატონებო ნათესავებო, მეგობრებო, ეს ჯერ ადამიანმა იცით რა თვალსაზრისით უნდა წაიკითხოს, რომ როგორ ცდილობს აი ამ ცნობის ავტორი, აი ამ წიგნის ავტორი, დიდი წინასწარმეტყველი და რჯულმდებელი მოსე, რომ ჩვენი ეპოქის ხალხს
მისი წიგნის მკითხველებს, ბიბლიის მკითხველებს ნებისმიერ ეპოქაში დაანახოს, აუხსნას, მოუყვეს თუ სად იყო ეს ადგილი, როგორ ზედმიწევნით ყვება თავისი ეპოქისათვის და ხმარობს თავის ეპოქაში არსებულ ტოპონიმებს, ეთნონიმებს, ჰიდრონიმებს, გეოლოგიურ და ლანდშაფტურ მახასიათებლებს. წარმოგიდგენიათ ხალხო? მოსი ახსენებს 4 ქვეყანას. 4 ქვეყანას ახსენებს და მე ეს 4 ქვეყანა რო თარგმნეს დიდმა გონებებმა, ისეთმა გონებებმა, როგორიც არის მაგალითისათვის სიმონ მიმრქმელი. იცით ხო, სიმონ მიმრქმელი ერთ-ერთი თარგმნელია, აი მაცხოვარი რომ მიიხუტა, ჩვილი მაცხოვარი, ის კაცი ერთ-ერთი თარგმნელია ბიბლიისა, ძველი აღთქმისა ბერძნულ ენაზე. ისეთი ადამიანი, როგორიც არის წმინდა გიორგი მთაწმინდელი, უდიდესი გონება, მე მას ხუთეულში დავაყენებდი. ქრისტიან მეცნიერთა და მკვლევართა ხუთეულში დავაყენებდი. აი მოღვაწეთა ხუთეულში იოანე ოქროპირის დარად დავაყენებდი. როგორც დიდ მოღვაწეს, დიდ გონებას, დიდ მშრომელს, განმანათლებელს და ასე შემდეგ და ჩვენთვის ხო ერთ-ერთი უპირველესია, ცხადია. ეს ადამიანები, ესეთი ადამიანები თარგმნიან ამ წიგნს და ამ ტოპონიმების, ეთნონიმების, გეოლოგიური წიაღისეულის, როგორც უკვე გითხარით, ხან სინონიმებს წერენ, ხან იგივე სიტყვას იმეორებენ და მოგვიგროვდა უამრავი მასალა, ხვდებით ხო? და შესაბამისად ეს ყველა ქვეყანა ვიპოვეთ, ყველა ქვეყანა დაემთხვა, ყველა ქვეყანა შესაბამისად იდენტიფიცირებულია. იქ მოხსენია მაგალითად ერთგან რო წერია ხავილა, მეორეგან ევლატი წერია, ერთგან რო ეთიოპია წერია, მეორეგან ქუში წერია, ერთგან რო ფიშონი წერია, მეორეგან ფაშიონ წერია და ასე შემდეგ. ხვდებით რის თქმა მინდა და ესე დავალაგეთ და ყველაფერი დაემთხვა. და თუ დამემგზავრებით, ძალიან მოხარული ვიქნებით, მე განახებთ იმ ადგილს, საიდანაც იწყება ეს 4 მდინარე. საიდანაც იწყებოდა ეს 4 მდინარე, დღესაც იწყება 4 მდინარე და მერე რა მოვლენები მოხდა წარღვნის მერე და ასე შემდეგ. ამაზე შესაბამისად ჩვენ კვლევა გვაქვს და მერე ვისაუბროთ. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს იყო 76 საუკუნის წინ. მერე მოგეხსენებათ იმ ეპოქაში მოხდა ყველასთვის ცნობილი მოვლენები. და მე ესეთი რაღაცა მინდა გითხრათ, აი ძალიან ბევრს პირველად გაიგონებს ამას ძალიან ბევრი თქვენგანი, რომ იქიდან მოხდა ცხადია გამოძევება. ეს ადამიანები, ადამი და ევა, გამოძევებულ რო იქნენ დღევანდელი სასპერეთიდან, სადღაც ძალიან შორს ხوار წავიდოდნენ. შესაბამისად მათი საცხოვრისი აქ იყო. პირველი სახლი მაგალითად მე უკვე მოგახსენეთ, რომ აი დღევანდელ გარემოში ჩრდილო-დასავლეთით ედემის ბაღიდან არის სპერი და სამხრეთ აღმოსავლეთით არის ერზრუმი. ეს დღეს იმიტოა აქ ესეთი ქალაქები, რომ კაი საცხოვრისებია, ყველა სხვა დანარჩენს ჯობია, ტაფობებია, წყლებია, გარემოებებია და ამ შემდეგ. უეჭველი აქ დასახლდნენ ისინი, სადღაც ახლო-მახლოს, მაგრამ ერთი საგულისხმო მომენტია იქ ნახსენები, რომ აი ცუდი ამბავი ჩაიდინა რა კაენმა, იგი არა ღმერთისგან, არამედ მიწისპირისგან იქნა დაწყევლილი და ეს ადამიანი წიგნში წერია, რომ გადაიხვეწა ზოგან წერია ნოდის ქვეყანაში, მაგრამ ქართულ ბიბლიაში წერია ნაიდის ქვეყანაში, გამიგეთ? ნაიდის ქვეყანა, ეხლა კარგად გამიგეთ. ზოგი ამბობს, რომ ესო შინაარსიაო და არა გეოგრაფიული მახასიათებელიო და მე ამას არ ვეთანხმები, აი კატეგორიულად არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ყველა დანარჩენი ტოპონიმი იმ ეპოქისა, რასაც მოსე გვთავაზობს, იდენტიფიცირებულია, ნანახი გვაქვს. არსებობდა ნოეს ეპოქაში ეგ ქვეყნები, ნოე რა იყო? მოსეს ეპოქაში ეგ ქვეყნები 32 საუკუნის წინ ეგ ტოპონიმები. აი ნახეთ
ქართლის ცხოვრების ცნობაა, რომ როდესაც შესაბამისად მოსემ გადმოლახა წითელი ზღვა და გადაარჩინა თავისი ერი და მანამდე კიდე შესაბამისად ესე მოდის მოყავს ხალხი, მას მერე მოდის მოყავს ხალხი და ასე შემდეგ. ეს ცნობები და აი ციური მანანით რო იკვებებიან, ეს ცნობები და ასე შემდეგ ჩამოდის დღევანდელ მცხეთაში, ქართლში ჩამოდის, ამას იგებს აქ მაცხოვრებელი ჩვენი წინაპარი, ქართველი ხალხი, ქართლის ხალხი და გახარებულები არიან და ადიდებენ მოსეს ღმერთს. დამბადებელ ღმერთს ადიდებენ. წარმოგიდგენიათ, ესე იგი, იქიდან აქ ჩამოდის ეს ამბავი და აქ ამ ეპოქაში, მაგ ეპოქაში 33 საუკუნის წინ ცხოვრობს მსოფლიო ადამიანი. აიეტი, მედეა ცხოვრობს. მისი ოჯახობა ცხოვრობს აქ ამ მსოფლიო მოვლენა ხდება. ხო ხვდებით რის თქვა მინდა და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მოსე, რომელიც ღმერთთან მოუბარია და ესეთი გონება და ესეთი ცნობები აქვს და ესეთი ოჯახია, მას არა აქვს ცნობები, რა ხდება მაგალითისათვის ზემოშუა მდინარეთში და რა ხდება შავი ზღვისპირეთში და ასე შემდეგ. მაშინ სასწაული მოძრაობები იყო ხალხო, მე ამ გზებს დაგიხაზავთ, როგორ ჩადიოდა ბენგალიიდან პორტუგალიაში ადამიანი სიტყვაზე სტრაბონის ეპოქაში, როგორ ჩადიოდა და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს ქვეყანა იცის, იდეალურად იცის და იმეორებს აი მაგალითად ეხლავე გეტყვით რა, რომ ედენი არის ქვეყანა. ზოგი ამბობს ეს არისო ნეტარებაო, ეს არისო დნ არისო ებრაულ არამეული სიტყვაო და ნიშნავსო ნეტარებასო, სიმშვიდესო, ნირვანასო და ასე შემდეგ. ხო ხვდებით და ამ დროს ედენი არის უეჭველი დაენი, რომელიც იმ ეპოქაში არსებობს ქვეყანა. ედენი არის დაენი, ანუ დიაოხი, ანუ ტაო და ზუსტად ტაოშია ეს ადგილი. მერე ვილაპარაკოთ, კარგად გამიგეთ ყველა იმ დეტალზე, თუ დაინტერესებულიები იქნებით, შესაბამისად შემიძლია გეწვიოთ და 3 საათი ვისაუბრო ამ თემაზე, ნებისმიერი დეტალი გეოგრაფიულად, გეოლოგიურად, ჰიდროლოგიურად, ლანდშაფტურად, რუკაზე, ცნობებით და ასე შემდეგ დაგიხასიათოთ რა. ყველა დეტალს მოგახსენებთ, აი თქვენ იხილეთ, ძალიან გთხოვთ, იხილეთ დაბადება მერვე მე-14 და იქ არსებულ ნებისმიერ სიტყვაზე რო გაგეჩნდებათ კითხვა, შემოგვეხმიანეთ და სულ დეტალურად მოგიყვებით. შესაბამისად, აქედან გამოძევებული კაენი მიწისპირისგან დაწყევლილი და ღმერთისგან აღქმა მიცემული, რომ არ იქნებოდა ფიზიკურად დასჯილი, არ იქნებოდა სხვისგან მოკვდინებული და შემდეგ ეს თქვენ იცით ეს მომენტი. ედენის ბაღის პირდაპირ გაემგზავრა. პირდაპირ. ესე იგი, ზოგან წერია პირდაპირ. ზოგან წერია მზის აღმოსავლისაკენ, შესაბამისად. ესე იგი, აღმოსავლეთისკენ გაემგზავრა. და იქ ამ დროს არის მოსე რო ახსენებს ნოდის ქვეყანას და გიორგი მთაწმინდელი რო ახსენებს ნაიდის ქვეყანას, იქ არის ამ დროს ნაირის ქვეყანა. ზუსტად იმ ეპოქაში. ნაირი. ზუსტად იცით სად არის ნაირი? ეს ზემოთ ორი ტოტი აქვს ევფრატს, ყარასუ და მურადსუ და იქ არსებული აი ეს წარმოიდგინეთ ეს სამკუთხედი და იმის იქით-აქეთ ქვეყნები, აი სადაც ბასიანია, შესაბამისად, სადაც კარია და ასე შემდეგ და იქ გაემგზავრა და იქ დასახლდა. ეს ადამიანი, კაენი, ესეთი ცუდი საქმე რო ჩაიდინა, იმას კი არ ნიშნავს, რომ უღმერთო გახდა და ურწმუნო გახდა და ასე შემდეგ. შეიძლება მონანულიც გახდა, კარგად გამიგეთ ახლა ამაზე ღვთისმეტყველებმა ისაუბრონ და, მაგრამ ფაქტად შევა, რომ ეს ადამიანი გახდა ძალიან დიდი მშენებელი, ურბანისტი, ქალაქს აშენებს. ქალაქს აშენებს, პირველ ქალაქს აშენებს, ენოს სარკმევს, შვილი ყავს, ისიც ძალიან მრავლდება, კაცთა შვილები არიან ეგენი. იქი დარჩენილები, მერე სეთის შვილები და სხვა შვილებიც ეყოლა. აპოკრიფული წყაროებით აბელის გარდა, კაენის გარდა და სეთის გარდა, კიდე მათ ეყოლათ 9 შვილი და 9-ვე იყო ტყუპი.
და ეს არ არის ბიბლიაში მოხსენიებული, აპოკრიფულ წიგნებშია, მაგრამ ის არ გამორიცხავს სიმართლეს. შესაბამისად ეს აპოკრიფული რო ყველა რო ჩნდებოდა ტყუპი ქალვაჟი. ეხლა ზოგს რო უყვირს რო წავიდა და იქ ვინ მოიყვანა, რატო არ წერია ბიბლიაში რო ესეთი რაღაცები ეწეროს, დღეს რო ესეთი გრანდიოზული წიგნია, ეს იქნებოდა შესაბამისად აი მარტო მოსეს 5 წიგნეული იქნებოდა 5 ჯერ დიდი ვიდრე დღევანდელი მთელი ბიბლიაა. ხო ხვდებით რა თქმა მინდა და შესაბამისად წამოვიდა აქეთ ამ ხარეს და ჩემი მოკრძალებული აზრია ესეთი. შეიძლება ვცდები. შეიძლება კი არა, მოდით წინ შევთანხმდეთ, რომ მაღალი ალბათობით ვცდები რა. 75% ვცდები, მაგრამ ერთ-ერთი დიდი ქალაქი იქ შენდება დღესაც. სადაც მაშინაც კაი გარემო იყო, ეს კლიმატურზეა დამოკიდებული. ყველა ცდილობს, რომ ისეთ ადგილას გააშენოს ქალაქი, რომ გათვალისწინებული იქნას უსაფრთხოება, კლიმატი იყოს გათვალისწინებული, წყლები იყოს გათვალისწინებული, ნიადაგი იყოს გათვალისწინებული, ნადირი არ არსებობდეს, მტერი არ არსებობდეს და ასე შემდეგ. ხვდებით ხო თქმა მინდა. და მოდიხარ აღმოსავლეთისკენ და ყველა მიხილეთ ძალიან გთხოვთ, ხვდებათ ქალაქი ანისი. ჯერ მარტო ეხლა იმას გეტყვით, რომ აი რა არის, რა სახელია, იცით რა ისაბობს, რომ ენოსია, ენოსის ქალაქიაო ესო, ენოსი დაარქვა და დღეს ამ ქალაქს ქვია ანის ქალაქი. და ყველა ფიქრობს რატო, საიდან არის ეს ეტიმოლოგია, სომხებმა, არმენებმაც ვერ მოიფიქრეს, საიდან არის ეს ეტიმოლოგია და ასე შემდეგ და მოდით პირდაპირ ძალიან მარტივად შევხედოთ, ამას ესე რთულად ნუ შეხედავთ რა. აი წეღან როგორც მაგალითად ჩვენი ერის ეთნონიმზე იყო საუბარი, რომ რატო გქვია გრ, რატო გქვია გრუზინ, გურძან, გურჯი, გეორგიან, ასე შემდეგ, რატო ჩვენ საკუთარ თავს მაგას არ ვეძახით, ყველანი ეგრისელები და ქარ და ქორ და გრ არა. ანალოგიურად. შესაბამისად ამ ქალაქს ქართულად ქვია ანის ქალაქი. ან ასომთავრული ან. ეს არსებობდა, ყოველთვის არსებობდა ხალხო. აი მაგალითად მე ეჭვი არ მეპარება, აქ ამ სტუდიაში ბრძანდებოდა საჩინო გრაკლიანი დიდი ადამიანი და უამრავი ადამიანი გალაქტიონ ტაბიძე ასომთავრულ ანს კითხულობს ზეცაზე, ხო? ზეცაზე გამოსახულს კი ამაზე საუბრობდა მთელი ცხოვრება ამაში ალია ცხონებულმა რამაზ პატარიძემ, ხო? უამრავი ადამიანისა ეს ფრაზა, ეს გრაფემა, ეს სიტყვა ანი არსებობდა, ეს ჩვენი ანბანის სიტყვები ხო მარტო ბგერები არ არის, მარტო ასობგერები ხო არ არის, თავისთავად უკვე სიტყვებია, ხო? ეს არის ანის ქალაქი, პირველი ქალაქი. მე ასე ვფიქრობ, კარგად გამიგეთ. ეს არის აი ამ ადგილას, ეხლა ჩვენ გახლდით იქ ექსპედიციაში უამრავი ქართული ძეგლია. ოფიციალურად ამბობენ, რომ ერთადერთი ქართული ძეგლი იყო ვაკაო და წარწერა იყო და ამ წარწერას ნიკომარი იკვლევდა. დღეს ეს წარწერა აღარ არსებობს. კედელზე ცხადია, თორე არსებობს მისი ფოტოები, არსებობს მისი უпроწოდ გადმოხაზული და ეს წარწერა სრულიად არის წაკითხული. იქ მიდიოდა არქეოლოგიური სამუშაო, ოღონდ ზედაპირის. მე ვფიქრობ, აი ვოცნებობ, რომ იქ აუცილებლად ჩატარდეს და დღეს რო არის საუბარი, რომ აი ბაგრატიდებმა სომხურმა არმენიულმა დინასტიამ მე-10 საუკუნიდან დაიწყო იქ მშენებლობა და შემდეგ და ააშენა სომხეთის დედაქალაქი, იმის წინაპირობებზე არავინ არ ლაპარაკობს რა. იქ რო ქალაქი იყო, იქნებოდა და საოცარი გარემოა, ესეთი ნახევარკუნძულია, მდინარეეთი, აქეთ დიდი ხევია, მშრალი ხევი, ან თითქმის მშრალი ხევი, აქეთ დიდი მდინარე მიდის, ახურიანი დღევანდელი სახელწოდება, შესაბამისად და ეს ამოსული არის როგორც ნახევარკუნძული, როგორც წაქცეული კონცხი წარმოიდგინეთ, იქნება ალბათ სიგრძეში 2-3 კილომეტრი და სიგანეში იქნება ზოგან 1 კილომეტრი და მერე ვიწროვდება, ამას ერქვა 1001 ეკლესიის ქალაქი. ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე, შეგიძლიათ ნახოთ ჩემი გადაცემა ანისის შესახებ. აი მანდ იყო მაღალი ალბათობით კაენის ქალაქი. შესაბამისად მერე მოგეხსენება თვითონ კაენის ერთ-ერთი შთამომავალი იყო თუბალკაენი, რომელიც ქვას ლითონს ამუშავებს, ლითონს არკინას ამუშავებს, წარმოგიდგენია და ესე იგი წარღუნამდე რკინა უკვე არსებობდა. და მერე წარღუნა რომ მოხდა,
წარღვნა რომ მოხდა. უამრავი ტექნოლოგია, უამრავი ცოდნა დაიკარგა, შიშველი ხელებით დაიწყეს ადამიანებმა ცხოვრება. შიშველი ხელებით წარმოგიდგენიათ ეს მით უმეტეს გამრავლება, სასწაული გამრავლება. 10, 12, 15 შვილი ყავდათ, სხვადასხვა ადგილზე გადადიოდნენ. ცოდნა მარტო ნოეს ჰქონდა, კარგად გამიგეთ და ნოეს სამვაის მეტნაკლებად და იქით წავიდა მეტადრე როგორ განვითარდა მოვლენები ბაბილონის დაცემის მერე წარმოგიდგენიათ როგორი სასჯელები და დანაკარგები იყო ადამიანების მხრიდან. შესაბამისად მერე წარღვნის მერე არსებობს რა აქ ფუძე ერი, აი ამ ადგილას ფუძე ერი არსებობს და შესაბამისად ნოემ ყველაფერი იცის, რომ მაცხოვარი უნდა იშვას. ნოემაც იცის, მოსემაც იცის, ყველა მამამთავარმა იცის. ნოე ამას ეუბნება თავის შვილს, ეჭვგარეშეა, სემს ეუბნება ამ ამბავს და ნოე ეუბნება შესაბამისად, რომ აი აქ ამ ადგილას არის წარღუნამდელი ქალაქი. სადაც არის ედესა, სადაც არის შანლი ურფა, იქ აუცილებლად უნდა ჩავიდეს ნებისმიერი მკვლევარი, ნებისმიერი ისტორიკოსი, ნებისმიერი დაინტერესებული ქართველი და ასე შემდეგ. თქვენ საოცრებას იხილავთ. იქ არის ქალაქი შანლი ურფა. შანლი ურფაში არის შესაბამისად გობეკლი ტეფე, ანუ ღიპიანი ეს სახელი არაფერს არ გეუბნებათ. თურქული დღევანდელი სახელია და ღიპიან გორაქს, ანუ პატარა გორაქს, ამაღლებულ გორაქს ეძახიან და აქ საერთოდ არაფერი არ იყო, არ იცოდნენ თუ იყო უпроსორეთ, სულ რაღაც აი 30 წლის წინ. ხო ხდებით რით თქმა მინდა, აი ახლა აი 1980-იან წლებში იყო მიწაყრილები და დღეს აღმოჩენილია საოცარი რამე, როგორც მეცნიერები ათარიღებენ, ამბობენ რომ აი ჩვენს უკან 100 საუკუნის წინანდელი, ანუ 10,000 წლის წინანდელი. მე ამას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ მჯერავს ბიბლიისა და ბიბლიური დათარიღებებისა და ეგენი რო ათარიღებენ, სხვადასხვა ტექნოლოგიებით ათარიღებენ, კარგად გამიგეთ და მაგალითად იქ არის ნახშირბადული დათარიღება, ну სხვადასხვა დათარიღება და მე ერთ-ერთი ადამიანის კვლევა მაქვს, ეხლა ეგ რა მაგის პასუხია წაკითხული, ორგანთან ერთი ადამიანის, მეორე ადამიანის, რომ აი დიდი ხნის განმავლობაში წყლის ქვეშ რო ინახება რომელიღაცა არტეფაქტი ტლაპოში, ტალახში და ამ შემდეგ თვით ქვანახშირიც კი გაცილებით უფრო ჩქარა ბერდებაო. ხვდებით ხო რის თქმა მინდა და აი ამებმა რო დაათარიღეს ეს 10,000 წლით ჩვენ ვბედავთ და ამას ვათარიღებთ 75 საუკუნით. ანუ იმებმა 100 საუკუნე თქვეს, ჩვენ მოვწ 75 საუკუნეს. იქ თქვენ ნახავთ საოცარ რამეს, ვიღაცა ჩაუხედავი ოროსანი ამბობს, რომ მანდო შემგროვებლებიო და მაწანწალები ცხოვრობდნენო და ეგ ეპოქა მაშინ იყო და ამ დროს რო ნახავთ შესაბამისად ეს არის სუბორდინაცია, აი რო არსებობდა შესაბამისად ყველანაირი უფროს უმცროსობა და თითქმის სამეფოდ შეგვიძლია ამას უწოდოთ, ეგეთი ეპოქა არის შესაბამისად, რასაც თქვენ იქ იხილავთ, საოცარი მეგალითები, საოცარი ძეგლები, საოცარი ბარელიეფები და ამ შემდეგ გაოგნდებით და თქვენ იქ აუცილებლად ნახეთ ეგრეთ წოდებული, ჩემგან არ წოდებული, ყველასგან წოდებული ადამის ძეგლი. ადამის ძეგლი, რომელიც ადამიანის სიმაღლის არის, ათარიღებენ შესაბამისად იმითი, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ აი ადამს უკვე დაუდგა ძეგლი და ერთ-ერთი ქალაქი იყო მანდ რა, უეჭველი ქალაქი იყო წარღვნამდელი და მე ძალიან დიდმა ფენამ წარღვნა მოგეხსენებათ 55 საუკუნის წინ იყო ჩვენი ქრონიკონით და ბერძნული ქრონიკონით იყო 60 საუკუნის წინ. ესე გადაუარა მან და დიდი ფენა დადო ტლაპოსი ქვიშის. რბილი ფენა, ძალიან რბილი ფენა, უმარტივესად ერთი კლდე არ შეგხვდებათ, აი სანამ იქამდე ჩახვალთ და შესაბამისად იქ არის ნაპოვნი ეს წარღვნამდელი ქალაქი და აქვე დავამატებ, მე არ დამავიწყდეს, რომ შესაბამისად ეს რო გობეკლი ტეპე იყო აქა, გობეკლი ტეპე. ესეთი საოცრება აღმოჩნდა და ესეთი ღიპიანი მთა იყო ეგრეთ წოდებული ქართულად ვთქვათ გორაკი. აქედან დაახლოებით კილომეტრ ნახევარში სამხრეთ დასავლეთით არის გურჯუტეპე.
იგივენაირი ზუსტად აი რო შეხედავ ვიფიქრებ რომ ან ყორღანია ან რაღაც დიდი დაფარულია და გურჯუტეპი ანუ ქართველთა გორაკი ქვია რომელიც ხელუხლებელია ჯერ არავის არ გაუთხრია და კიდე ერთხელ გეუბნებით არსებობს წინასწარმეტყველება რომ დედამიწა საბანს გადაიხდის და ყველაფერი ამოვა ანუ გურჯუტეპი ამ თემაზე იმის მიუხედავად რომ ცოტა დრო გვჭება აუცილებლად ვისაუბრებ შესაბამისად მანდ გაემგზავრა არფაქსადი ნოეს შვილის ანუ სემის მოგეხსენებათ რა ხაზია არფაქსადი მანდ გაემგზავრა ძალიან ადვილი იყო მანდ გამგზავრება ეს რეგიონი ნოე მიცის წარღვნამდელმა ადამიანმა მისი ნათესავებისგან ყველასგან იცის რომ იქ ქალაქია დიდებული ქალაქია შესაბამისად ღმერთიც ეუბნება ალბათ აგზავნის და მოდის ეს არფაქსადი ძალიან მარტივად აი ესე ტოტი რო ჩააგდო იმ ადგილას არსანიაში ანუ ევფრატში ჩამოვა და მოვა მანდ ხომ მიხვდეთ რის თქმა მინდა რა ევფრატის აუზში არის ეს შანლი ურფა იგივე ედესა იგივე არიან ქართლი მოდი წინ გეტყვით რა იგივე აი ეს რაც გითხარით გობეკლი ტეფე და ჩამოდის აქ არფაქსადი და არის ესეთი წიგნი აქ აპოკრიფულ დოკუმენტს გეუბნებით მაგრამ ძალიან ბევრი მას მეორე დაბადებას ეძახის იუბილეთა წიგნი ქვია იუბილეთა წიგნი და ამ იუბილეთა წიგნში წერია რომ ეს ქალდეას ური ააშენა არფაქსადმა ეს ის ურია სადაც 10 თაობაში ნოედან 10 თაობაში იბადება აბრამი ნაქორი არანი ხვდებით ხო რომ ოჯახზეა საუბარი საქმე იმაში მდგომარეობს რომ ვერ იპოვნა ზუსტად ეს ნაქალაქარი ნაადგილარი დახვდა ესეთი ყირი ყამირი და შესაბამისად ამ წერტილიდან დაახლოებით 3 კილომეტრში არის მამამთავართა გამოქვაბული მანდაც რა შესაბამისად სადაც დაიბადა აბრაამი სადაც დაიბადა თარა სადაც ცხოვრობდა მანამდე ნაქორი აბრაამის ძმასაც ქვია და ერთ-ერთ მამამთავარსაც ქვია ამ აღმა აქ ცხოვრობდა ებერი აქ ცხოვრობდა ფალეგი აქ ცხოვრობდა სალა ანუ ყველა ის ადამიანი აქ ცხოვრობდა არფაქსადიდან აბრაამამდე ხვდებით ხო როგორი ადგილია ეს არის შემდგომში ეს იყო ედესა უკვე და მანდ იყო ური დიდი შეცდომა კარგად გამიგეთ ეხლა ვის არ მოსვლია შეცდომა რაულინსონმა რო თქვა და ვოლიმ რო თქვა და ფრიდრიხ დელიშმა რო თქვა და სერ მალოვანმა რო თქვა სამწუხაროდ და რომ ქალდეას ურიო არისო ნასირიასთან სამხრეთ მესოპოტამიაში შეეშალათ მათ და აბრაამის გზას ესე ხაზავენ რომ თითქოს და ეს ოჯახი რომ გამოდის ქალდეას ურიდან თითქოს და იგი აი აქედან 1000 კილომეტრზე ამოდის წარმოგიდგენიათ ბაღდადიდან და ჩამოდის და სახლდება დღევანდელ ჰარანში აი აქ არის ჰარანი და ჰარანი ამ დროს აი ამ ედესადან სულ დაშორებული არის 30 კილომეტრით ანუ სულ რაღაც 30-32 კილომეტრი 35 კილომეტრი გზით და 30 კილომეტრი წრფეზე გადაადგილდა ქალდეას ურიდან ჰარანში ეს ოჯახი რომ მე ჰარანიდან გამგზავრებულიყო უკვე ქანაანში აბრაამის ოჯახი მოგეხსენებათ და ამ ოჯახში ამ ადგილზე ქალდეას ურში რჩება ამ ოჯახის უფროსი ძმის საფლავი არანის საფლავი არანი და მისი ერთ-ერთი შვილი მაღალი ალბათობით ეს არის გოგო სახელად იესთან მასორეტულ ტექსტებში მას ქვია იესხა
და შესაძლოა ვაჟიც არის რა და ეხლა ამას წმინდა გიორგი მთაწმინდელი ესე თარგმნის რომ იესტანი რაღაც დონეზე ეს დაბოლოება ძალიან დამაკავი ეხლა ძალიან გავს ეს ნესტანს ხო ვეფხისტყაოსნის ნესტანს მაგრამ ამასთანავე რაღაც სიტყვა იესტანი კარგად გამიგეთ შეიძლება ნიღბავს ამას იყო ესეთი ტენდენცია რაღაცების შენიღბვისა ამაზე მერე ვისაუბროთ კონკრეტულად რომ რატო ნიღბავდნენ რაღაცებს დიდი ქართველები ქურუმებიდან დაწყებული წმინდანებიდან დამთავრებული რატო ეს იესტანი რაღაც დონეზე ხო გავს ერს როგორც მაგალითისათვის ინდოსტანი, თურქისტანი, პაკისტანი, ხო ხდებით რა თქმა ეს დაბოლოება, ეს არ არის ახალი დაბოლოება. უძველესი დაბოლოება იესტანი და ასე შემდეგ და თან რაღაც თითქოს ერის სახელია და ეს ადამიანი იკარგება და მე ჩემი მოკრძალებული აზრით ვამბობ რომ ეს ადამიანი აქ რჩება და ეს რა მიწაა იცით? ეს რა მიწაა იცით ჩემო მეგობრებო? აი სადაც თორღამეს ქვეყანა მთავრდება და სემის ქვეყანა იწყება. ჯუანშერთან არის ესეთი მომენტი, ესეთი ამბავი, რომ ჯუანშერთან არის ესეთი მომენტი, ესეთი ამბავი, რომ ხოსრო ეუბნება ვახტანგ გორგასალს. რომ ჩემი მიწებიო, მე წეგან მოგახსენეთ, რომ აი ურარტუს დამცრობის მერე სპარსული სამყარო იმ ყველაფერზე პრეტენზიას აცხადებს, მაგრამ ხოსრო ესეთ რაღაცას ეუბნება ვახტანგ გორგასალს, რომ აი აქ რო არისო ხმელთაშუა ზღვაო, ორეთის ზღვა არის ერთ-ერთი სახელი მისი, მის აღმოსავლეთით არსებული შამი და ჯაზირაო არისო ჩემიო. შამი ანუ სირია არის და ჯაზირა შუამდინარეთია რა და ეს შესაბამისად ქვემო ჯაზირა ჩემიაო და სირია ჩემიაო და იმის მაღლაო ზემო შუამდინარეთი შენიაო ესე იყო ნოეს ეპოქიდანაცო და ეხლაც ესე არისო ხო მიხვდით რა თქმა მინდა ნუ მე იქ ესეთ რაღაცას ეუბნება რომ ანუ ბერძნებსო რა თუ შენ გინდა რამეო შენ დაუთმეთ უარადაო აი ამის ანტიოქიის სამხრეთითო ყველაფერი მე მეკუთვნისო და ზუსტად მართლაც ესეთი ადგილია გამიგეთ რომ ეს ური ეს შანლი ურფა და ეს გობეკლი ტეფე წარმომნამდელი ქალაქი და ასე შემდეგ მერე რო გადანაწილდა ქვეყნები თორღამეს და ხაოსის მიწაზე დარჩა გამიგეთ სადაც უეჭველია ქართული სამყარო იმ დონეზე ქართული სამყარო და რაღაც დონეზე მერე იქ არის ხორთა ქვეყანა მერე ხურითთა ქვეყანა მერე არის მითანი ესენი ნუ გაგიკვირდებათ სულ ქართული სამყაროებია რა ეხლა ამაზე ჭიდაობები მიდის და ზოგმა შეიძლება თავი შეგაკლას ამბროსი ხელაია წეღარო ვახსენე უდიდესი ადამიანი დიდი ადამიანი ჩვენი ერის მფარველი ანგელოზი ერთ-ერთი დღესა ამბობს რომ გრიგოლ ნოსელი ბასილი დიდი გრიგოლი ნიზიანელი ქართული სამყაროს ადამიანები არიანო თითქმის იმას ამბობს რომ ქართველები არიანო და კაბადოკიელთა და ქართველთა ტოლობაზე და მესხობაზე ხო უამრავი ვისაუბრეთ ჩვენა შესაბამისად და აი ამ ქვეყანაში მე როგორ ვითარდება მოვლენები და აი ამ ადგილას უკვე ლუბია ჩვენ წინა გადაცემაზე ვისაუბრეთ ლუბია სადაც უეჭველი ცხოვრობდნენ ქართველები იბერები და საიდანაც ნაბუქოდონოსორმა გამოყარა გადმოასახლა პონტოსპირეთში და არა დღევანდელი მადრიდიდან და სან სებასტიანიდან არამედ აი აქედან გადმოასახლა უეჭველი ქართველები მოგეხსენებათ ეგ მოვლენები ნაბუქოდონოსორის ეპოქაში და აი ამ ადგილას შესაბამისად არის კიდევ ერთხელ გეუბნებით ერთ-ერთი ქალდია უმნიშვნელოვანესი ქალდია აი აქედან არის წარმოშობით შესაბამისად ეს ოჯახი ესტო ესენი ქალდეველები არიან და ესენი არ ყოფილან ბაბილონის მშენებლობაზე უეჭველი არ ყოფილან იმიტომ რომ ესენი მაცხოვრის აღმა ხალხია და ეს არის კიდევაც ძალიან ბევრგან მოცემული ის რომ მაცხოვრის ხაზი აღმა არ იქნებოდა ბაბილონის გოდოლის მონაწილე თქვენ იცით და მაცხოვარი რომ ქალდეურად ამბობს ძალიან ბევრ სიტყვას
ზოგ სიტყვას უпростоრეთ წმინდა წერილში და იგივე აი აპოკრიფულ ტექსტებში, იგივე აი ამ იუბილეთა წიგნში მაგალითად არის ნახსენები, ის ხო უკვე მოგახსენეთ რომ არფაქსადმა ააშენა ეს ქალაქი, სადაც ყველა მამამთავარი ცხოვრობს არფაქსადიდან აბრაამამდე. და მერე იქ რჩება იესტანი და არანის საფლავი. არანის საფლავი. მე რატო ვამბობ იცით ამას რამდენჯერმე, რომ მე ერთ რაღაცას რომ დაუბრუნდე არანის საფლავთან დაკავშირებით. სიტყვა არანთან დაკავშირებით. შესაბამისად, აი ამ ადგილას არის აუცილებლად ქალდეა. და ქალდეას სოფელი არის ქართულ წყაროებში. ქართულ წყაროში ამას არ ქვია ქალდეას ური. იმიტომ რომ ური იმ გაგებით, იმ სიტყვით არის შესაბამისად სოფელი, ქალაქი, დაბა. სეპტუაგინტაშიც კი ბერძნულს თუ გადაშლის ვიღაცა, იქ ნახავს რომ იქ არის ნახსენები ხორა ხალდეონ. ხორა კიდე იქვე არის თარგმანი ძველ ბერძნულად, რომ ხორა ნიშნავს ადგილს, მხარეს, სოფელს და ასე შემდეგ. ეს შესაბამისად ერთი ქალაქი იყო იმ ეპოქაში, ეხლა 50 ქალაქი ხო არ იქნებოდა აბრაამის ეპოქაში, ხვდებით ყორის კომენტა და ეს არის ქალაქი. აი როგორც ტრაპეზუნთა არის მეგრელთა სოფელი, ერთადერთი ქალაქი ასე ვთქვათ რა, იმ რეგიონში სიტყვაზე 25 საუკუნის წინ, 20 საუკუნის წინ, ისე ეს არის ქართლის სოფელი. ესე არის მოხსენიებული აი ამ ადგილას და ესეც ქალდეაა. აქ ცხოვრობენ ქალდეველები ფუძე ენაზე მოსაუბრენი. ფუძე ენაზე მოსაუბრენი, იმიტომ რომ შესაბამისად ისინი ბაბილონის შენებლობაზე არ ყოფილან. დიდი მეცნიერისგან ისამა გაგონილი მოვიწევ მას აქ, რომ აბრაამი ენას იცვლის და უკვე არა ქალდეულად, არამედ უკვე არამეულად და ებრაულად საუბრობს, ეგვიპტიდან რო ბრუნდება. და შესაბამისად ისრაელიც ებრაელიერი იბადება მისი შვილიშვილისა და შვილიშვილის შვილების ეპოქაში 12 ვაჟისაგან და იოსებისაგან, იაკობისაგან. ხო მოგეხსენებათ? შესაბამისად ერთ კიდე საინტერესო დეტალს გეტყვით რა, ეხლა მომიტევეთ მგონი მე-13 თავი არის, ვნახავ მე და დავწერ მე-14 თავში ვფიქრობ არის ნახსენები ესეთი რაღაცა მასორეტულ ტექსტში ებრაელი აბრაამი. ხაზგასმულია რომ ებრაელი აბრაამი იქ ჩართულია ეს სიტყვა. და აი მცხეთულ ხელნაწერში ზუსტად მაგ ადგილას ეს ეთნონიმი ნახსენები არ არის, აბრაამი უბრალოდ ნახსენები. და ხაზგასმულია რომ ქალდეველი აბრაამი კარგად გამიგეთ, ხვდებით ხო თქმა მინდა. იმასაც გეტყვით რომ თქვენ ყველა მიცით ესა რომ ებრაელებს დაკარგული ჰქონდათ, მოგეხსენებათ რა მოვლენები იყო ერთხელ, ორჯერ, სამჯერ შესაბამისად იმ ეპოქაში და დაკარგული ჰქონდათ წმინდა წერილები და თავიდან შედგა ეს მასორეტული ტექსტები, მე-7, მე-8, მე-9 საუკუნეში თავიდან შედგა მასორეტული ტექსტები და რა თქმა უნდა ძალიან საპატიო ტექსტია, მაგრამ ჩვენ გვაქვს ასევე ქართული ბიბლია, ჩვენ გვაქვს ასევე სეპტუაგინტა, ვულგატა, რომელიც გაცინდებელი უფრო ადრინდელია, ხო მეთანხმებით. შესაბამისად, აი აქ არის შესაბამისად ერთ-ერთი ქალდეა და მე უკვე ეხლა ვისაუბროთ, აქ ეხლა აბრაამის გზა მე დაგიხაზეთ, ზოგი რო ესე ხაზავს რომ ამოვიდა ხარანში და მე ჰარაინიდან ისევ სამხრეთით წავიდა, აი ესეთი არის გზა რომ აი ამ აბრაამის ურიდან, ქალდეას ურიდან 32 კილომეტრში წავიდა, იქ დარჩა მე ნახევარი ოჯახი აბრაამის ძმისა, ნაქორისა და თვითონ აბრაამი და მისი ძმისშვილი ლოთი გაემგზავრნენ უკვე ჰარანიდან იერუსალიმში და შესაბამისად აი ეს არის აბრაამის გზა და აქ რჩება ნაქორი, რომლის ქალიშვილი მერე მოიყვანა ცოლად ისააკმა და ეს რო აქ არის აბრაამის პირველი სახლი დაბადებაშივე ჩანს. ქართულ დაბადებაც ავიკითხოთ ერთად, გინდა ბერძნული, გინდა ქართული. და იქვე მარტივად ჩანს, რომ აქ არის პირველი სახლი აბრაამისა და არა სადღაც სამხრეთ შუა მდინარეთში, მაგრამ აი რაულინსონმა თქვა რა. აი უილიამ ვოლიმ თქვა 150 წლის წინ. კი, ძალიან დიდები არიან, მაგრამ
კარგად გამიგეთ, ვის არ შეშლია. ვის არ შეშლია, თავიდან დავიწყოთ, ესე ძალიან მარტივად საყოვნელია. სხვათა შორის ამას შესაბამისად მარტო ჩვენ კი არ ვამბობთ. ამას ამბობს ბევრი ამბობს, კაცო, ეგრე კი არ არის საქმე ახლა. რომ აი აქ იყო ა ブラ ამის პირველი სახლი. შესაბამისად, ახლა რა ხდება, იცით? მე თქვენ ყველას მინდა გითხრათ, რომ აი ხო მოგახსენეთ ახლა აი აქ არის მაგალითად ნისიბისი. აი აქ მაგალითად ახლა მომიტევოს ამ ტელევიზიის ხელმძღვანელობამ, რომ მე ახლა შეიძლება ვადა გადამიცდეს, დრო გადამიცდეს რა ამ საუბრისა და შენდობას ვითხოვ და უნდა დამიმაყოს ერთი 10 წუთი, რადგან 2-3 მომენტი ძალიან საგულისხმო ვერა ვთქვი და ვერ გავწყვიტავ ახლა ამ თემას, რომ აი არიან ქართლთან ახლა მოვედი ედემის ბაღიდან არიან ქართლამდე ესე მიწერია და ახლა ცოტა ხანი 10 წუთი უნდა არიან ქართლზე ვისაუბროთ. ნახეთ რა ხდება. აქ არის ქალაქი, კიდე ერთხელ გეუბნებით, ედესა და აღიარებულად არის აქ, რომ ეს ერთ-ერთი ურია. მე უკვე აქაც არის ური, კიდე უამრავგან არის ური. აი იცით რა არის? სამხრეთ მესოპოტამიაში, სადაც შუმ ერს წერენ და ასე შემდეგ, იქ გაგიკვირდება და ერთი ური კი არ არის. სადაც ეს ცნობილი ზიკურატი დგას და სადაც ამბობენ ასე შემდეგ, რომ აი აქ ა ブラ ამის სახლი. მე თქვენ გაჩვენებთ რუკას, სადაც შესაბამისად არის მაშინდელი ქალაქები დასმული და 15 ქალაქის ფუძეში არის ნახსენები ური. ნიფური და ასე შემდეგ, ქესი და ასე აი ეგეთი სახელები, ძალიან ბევრი და თქვენ აუცილებლად შეგიძლიათ ძალიან მარტივად ნახოთ, ეგრეთ წოდებული ესე რომ ჩაწოდოთ, პირველი რუკა სამყაროსი და ქალდეას რუკა, ესეთი ქვა არის, წრე არის და შიგნით ჯვარია ესე რა, გამოხაზული გზების მაჩვენებლად და თითქოს ვარსკვლავები, ამასაც შემოგთავაზებთ მე რომ ნახოთ, იქ პირველ რუკაზე, რომელიც არის ლურსმნული დაწერილი და იქ 32 აღნიშვნა და 32 ტოპონიმია მოცემული და ჰიდრონიმი და ზღვა და ასე შემდეგ. იქვეა ნახსენები ორი ური. ერთი ური კი არა, ორი ური. ხო მიხვდით რის თქმა მინდა და შესაბამისად და ურის მსგავსი და სიტყვა урისგან ნაწარმოები ტოპონიმი კიდე 10-ია იქვე. და ეხლა რო რუკებს დებენ უკვე მეცნიერები 15 ური წერია რა და урისგან ნაწარმოების სახელი დღევანდელ ერაყის ტერიტორიაზე და დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე კიდე ხო უამრავი და ის რო აქ ური იყო ამას უკვე ვეღარ გაურბიან რა ერთ-ერთი ური აი აქ ედესას ადგილას რო იყო და ნახეთ ეხლა რის თქმა მინდა ის უკვე მოგახსენეთ რომ კიდე კაი არ გამომრჩა რომ ამბროსი ხელაია ყვება თავის რაჭისა და ოკრიბის და სვანეთის დღიურებში რომ ესეთი დიდი წმინდა მამები ქართული სამყაროდან არიან და ეს აი აქ მოგახსენეთ რომ ეს აქ იყო აი აქ რო ანტიოქია წერია აქ არის სიმონ მესვეტეს ძეგლი და სვეტი და ასე შემდეგ შესაბამისად ჩვენ ყავს ერთ-ერთი უდიდესი ადამიანი სამყაროს განმანათლებელი სამყაროს განმანათლებელი რაღაც წინააღმდეგობებია ბრძოლებია მაგრამ ეს ბრძოლები მე ეჭვი არ მეპარება დამთავრდება თუ რომელ კონფესიასა და რომელ სამყაროს ეკუთვნის იგი სარწმუნოებრივად ჩვენ ღრმად გვწამს რომ იგი მართლმადიდებელია ეს არის პეტრე იბერი სამეფო კარის შვილი და შთამომავალი შესაბამისად და იგი ჩვენ მოგვეხსენებათ თუ სად დაიბადა, მერე სად ცხოვრობდა, მერე როგორ გამოიპარა კონსტანტინოპოლიდან, როგორ ჩამოვიდა აქ, როგორ დასახლდა, რა ტაძრები ააშენა, უამრავი ცნობებია, არა მარტო ქართულად ნათარგმნი, არამედ კოპტური ცნობებია, სომხური ცნობებია, არამეული ცნობებია და შემდეგ დიდი შალვან უცუბიძე ამბობს, რომ იგი არის ავტორი არეოპაგული კორპუსისა, არეოპაგეტიკის ავტორია. ეს იყო დიდი გონება იმ პერიოდში, მთელი კაცობრიობის გონება, ამითი საზრდოებდა ამ ადამიანით და ამ სკოლით და ამ მონასტრით და ასე შემდეგ. პეტრე იბერი მისი ერთ-ერთი სახელი იმის და მიუხედავად რომ იგი აი აქ ურში არ არის ნამყოფი
და ედესაში არ არის დოკუმენტალურად ნამყოფი და იგი არის ნამყოფი იერუსალიმში მოგეხსენებათ მისი ღვაწლი და მისი აგებული ტაძრები, მისი წარწერები და ასე შემდეგ. იგი ზოგ წყაროში იგი მოხსენიებულია ურახელად და ზოგ წყაროში იგი მოხსენიებულია ედესელად. საქმე რაში მდგომარეობს, იცით რომ ეს არის ძალიან საგულისხმო რა. ესე იგი ვიღაცა ადამიანისთვის ედესა იგივე იბერია. ხვდებით ხორის თქმა მინდა. იგივე, ანუ მისთვის ერთი და იგივეა, ეხლა ჩვენ რომ მაგალითისათვის თქვათ ადამიანზე, აი რომელიმე მეუფეზე, თქვათ მაგალითად ზუგდიდელი, აი კონკრეტულად ერთ მეუფეზე ცაიშელი, ამას ოდიშელი ვთქვათ, სამეგრელუელი ვთქვათ, ზუგდიდელი ვთქვათ, ერდბაშად, აი ხო ყველაფერი მართალი იქნება. ნუ აი ყველაფერი მიესადაგება სამურზაყანუელი სიტყვაზე და ასე შემდეგ. მაგალითად სამცხელი, მესხეთელი, ახალციხელი, საფარელი, ხო ყველაფერი ერთმანეთის სინონიმია რაღაც დონეზე. შესაბამისად ეს ადამიანი ესია მოხსენიებული, იმიტომ რომ რაღაცა ცოდნა, სწავლება რომ აქ იბერები ცხოვრობდნენ და ერთი საოცარი რამე, აი სტრაბონი, ისტორიისა და გეოგრაფიის მამა, ხო? სტრაბონი ამბობს, რომ აი ტიგრანემ აშენა ზევგმასა და იბერიას შორისო. ეხლა ტიგრანოკერტე ვიცით სად არის, ზევგმა ვიცით სად არის და ამბობს სტრაბონი ამბობს. მე7 წიგნში ამბობს, მაგასაც მოგასვით რა დეტალურად, კარგად გამიგეთ, 100%-იანი ამბობს არ იფიქროთ, რომ ჩვენ მოფიქრებული. გამოდის ერთი 20 ადამიანი რა, ზოგი იქაური, ზოგი აქ, არა, ეშლება, სტრაბონს ეშლება. ისე მარტივად ამბობენ, რომ სტრაბონს ეშლება, თითქოს ის იყო ეს რა, შემთხვევითი. პროკოფიზეც ამბობენ ეშლებაო და პლინიუსზეც ამბობენ. ესე იგი, მანდაც იყო იბერია. წინა გადაცემაში ხო მოგახსენეთ, რომ აქაც იყო იბერები, უეჭველი აქ იყო იბერები. აქაც იყო იბერია. აი შესაბამისად. აქაც იყო იბერია. ნახეთ რა ხდება ძალიან საგულისხმო რამე. კიდე ერთხელ შენდობას ვითხოვ გრძელი გადაცემისათვის და უკვე ჩვენს წელთაღრიცხვაში აი აქედან აქამდე თბილისში რო არაბობა მოგეხსენებათ, აქ არის დიდი ქართველთა სამეფო, აი ყურაპალატების სამეფო და ჩამოდის ვანის ტბამდე. მოგეხსენებათ, აი ყველაფერი დაიპყრო, აი ხლატთან იბრძოლა და აქამდე ჩამოვიდა ყურაპალატების სამეფო და მერე უკვე მე-11 საუკუნეში აქ იმარჯვებს ბერძნული სამყარო, მოგეხსენებათ და იგი ქმნის აღმოსავლეთ ანატოლიაში, აქედან განდევნილი იქნენ სპარსები და ქმნის თემებს, ანუ ადმინისტრაციულ ერთეულებს. და აი აქ არსებულ ადმინისტრაციულ ერთეულს რუკებზე ნახავთ, ამას უამრავად ნახავთ. აქ ხო არის იბერია, ეხლა კიდე კაი ამასაც არ გვედავებიან. აი როგორ არ გვედავებიან ვიღაცა უნამუსოები. აქ ხო არის იბერია, სადაც დღეს თბილისია და სადაც დღეს მცხეთაა და ასე შემდეგ და მე-11 საუკუნეში სიტყვაზე. და წარმოიდგინეთ, რომ საბერძნეთი აი აქ ესე ვანის ტბამდე, აი ამ ვრცელ ტერიტორიას იურიდიულად არქმევს იბერიის თემს. ანუ მანდაც არის იბერია. სადა იცით, სადაც დღევანდელი მუშია, სადაც არის ელაზიგი, სადაც არის კარნუ, სადაც არის ერზინჯანი, სადაც არის დერჭანი და ასე შემდეგ, აი ზემო შუამდინარეთში და ამავე ქვეყანას ეს უკვე ჩემი კვლევაა და ჩემი რა მეუფიანანიას კვლევაა და მე ამას ვავსებ და ვაგრძელებ. იგივე ქვეყანას მე-11 საუკუნემდე, მე-12 საუკუნემდე ეკლესიურად ეძახის ლაზიკის ეპარქიას. ანუ კონსტანტინოპოლის საპატრიარქო ეძახის ლაზიკის ეპარქიას და ადმინისტრაცია უკვე შესაბამისად ეძახის იბერიის თემს. ანუ ერთი და იგივე ქვეყანას.
ერთი და იგივე ადგილს, ერთი და იგივე ანუ იბერია, სადაღარ გვხვდება, ხვდებით ხორის თქმამი და აქაც გვხვდება, სადაც ლუბია, სადაც კაბადოკია, სადაც გორდიენია, სადაც ფრიგია იყო, იბერიელები და ზოგი ამბობს არა, ჩვენც ვიყავითო იბერიელებიო რა. იმიტომ რომ ისტორია მიიღონ და მერე შესაბამისად აი აქ რადგან შესაბამისად უეჭველი არსებობს იბერიული სამყარო მოდით ესე ვთქვათ ეხლა ხო მე-10 საუკუნეზე ვისაუბრეთ და მე 5 საუკუნეში აქ გაიარა ჩავიდა მოილოცა ვახტანგ გორგასალმა იერუსალიმი და თავისი და ხვარანძე და დედა 8 წლის განმავლობაში დატოვა ურში ურახად მიმავალმა და უკან მომავალმა ურში დატოვა აქ რო ქართული კოლონიები და ქართული სამყარო და ქართული გული სული არ ყოფილიყო ძალიან მრავლად როგორ დატოვებდა უცხო სამყაროში ხო ეს არის საუბარი აი მე-4 საუკუნეზე უკვე აი სადაც კიდე ერთხელ გეუბნებით ედესაა აქ მეფე ავგაროზის ადგილია ესა მოგეხსენებათ მაცხოვრის ეპოქაში მეფე ავგაროზზე მოვსეს ხორენაცი ამბობს რომ არმენი იყო ამას პროფესორი არმენოლოგი დიდი მეცნიერი აბდალაძე ამხელს და ამბობს რომ იგი არ იყო არმენიო ავგაროზზე მოგეხსენებათ იგი არ გაქრისტიანდა მეფე ავგაროზი მიუხედავად რომ მაცხოვარმა მას თავისი ხელთუქმნელი ხატი გაუგზავნა მაგრამ აი მეორე საუკუნის ბოლოს ერთ-ერთი ავგაროზი მგონი ავგაროზ მე-4 უკვე გაქრისტიანდა წარმოგიდგენთ ანუ 200-იანი წლების ბოლოს უკვე ქრისტიანი მეფეა პირველი ქრისტიანი მეფეა აი მანდ მცხოვრები ადამიანი მე მანდ იყო მანდ მოღვაწეობდა ასევე ეფრემ ასური ედესა არის ეს საოცარი ქალაქი იქ საოცარი მოზაიკური აუცილებლად იმგზავრეთ და ნახეთ იქ აურობა და 23 საუკუნის წინ აუცილებლად იხილეთ ალექსანდრე მაკედონელის ანაბასისი ალექსანდრე მაკედონელი ესე მოემგზავრება შესაბამისად იგი მერე აი აქ ტარსუსი არის მერე დაბლა ჩადის იმას იპყრობს ამოდის მაგრამ აი აქ დგას ემზადება აი აქ არის ქალაქი მოსული და მოსულთან გაიმართა გავგამელის ბრძოლა და პლაცდარმი მომზადებისა ქონდა აი აქ ედესას ტერიტორიაზე ხო ხდებით რის თქმა მინდა დაახლოებით აი ამ და ნახა აქ ერი უეჭველი აქ ნახა ერი ქართველი ერი გაიცნო თვეები მიმდინარეობდა ეს მომზადება მოგეხსენება და შესაბამისად აქედან უკვე აი ეს არის აზოს გზა აზო შეიძლება სხვა ეროვნების კაცია მისი ნათესავია ბერძენია მაკედონიელია იმისი შვილია ამისი შვილია იარედის შვილია გასაგებია მაგრამ მოდის ერი 16 დიდი ოჯახი თვითონ ოჯახში ალბათ 1000 ადამიანია აზნაურებისა და ჩამოდის დღეს და გვაქვს ასწაული მატება 23 საუკუნის წინ მერე მოგეხსენებათ აზო დამარცხებული იქნა მაგრამ ეს ხალხი ჩახუტებული იქნა და აზო დამარცხებული იქნა ფარნავაზისა და ქუჯის მიერ და იქმნება ჩვენ ვამბობთ პირველი გაერთიანებული სახელმწიფო სამწუხაროდ დაკარგული ტერიტორიებით მაგრამ მაინც გაერთიანებული ახლა იმდენი ქართული ტერიტორია და თქვენ ნახეთ იმდენი ქართული ტერიტორია ამას რა შექმნის და რა გაერთიანებს ერთად მაღალი ღმერთის გარდა შექმნილი იქნა ქვეყანა ეგრისწყალის დაბლა სოხუმთან არის ესა ტრაპიზონის აღმოსავლეთით რკინის პალო იყო იქიდან აი აქ სადაც სევანის ტბა არის სადაც დღევანდელი ყარაბაღი არის იქამდე და ზემოთ კიდე სადაც სტეფანწმინდა არის ესეთი ქვეყანა მოდით ასე ვთქვათ ალექსანდრე მაკედონელის გადაწყვეტილებით მოჩარჩოებით შედგა პირველი გაერთიანებული ქართული სახელმწიფო და ჩვენი სახელმწიფო არის
მაგასაკისა მინიმუმ, რა თქმა უნდა, მანამდე არსებობს პატარ-პატარა სახელმწიფოები დაიენის ეპოქაში და შემდეგ, მაგრამ ეს არის უკვე დოკუმენტალური, ძალიან ცნობილი, ერთი ენით, ერთი სარწმუნოებით ღმერთმა გადაარჩინოს საქართველო, ღმერთმა გადაარჩინოს ქართველი ერი, საზეპურო ერი, ღვთისგან დაცული ერი, ღვთისგან დაკვალიანებული ერი, მებრძოლი ერი, უმციკლო, შეურყვნელი, შეუმცდარი ეკლესიის შვილი, დედა ეკლესია ზუსტად ესეთია, 60 ქულუ ეკლესიის შვილი და ეჭვი არ გვეპარება ფუძე ერის ერთადერთი შთამომავალი და ფუძე ენის მატარებელი ქართველი ხალხი. მშვიდობა გქონდეთ, ჯანმრთელობა გქონდეთ, ძალიან დიდი მადლობა მეგობრობისათვის, თანადგომისათვის, თქვენგან კარგულებაში ვარ. რამე მთხოვეთ, რამე დამავალეთ, რამე მიბრძანეთ ეროვნული და თქვენ გვერდში აღმოჩნდები. ნუგზარ ვანიშვილი, თქვენი მეგობარი, გემშვიდობებით.